გიორგი გილიგაშვილს უთმობ ახლა ჩემი ეთერის ბოლო წუთებს, იმიტომ რომ შენ ხარ ძალიან პოეტური ადამიანი ყველაფერთან ერთად. მე არ მიყვარს ლექსების სტრაფარეტულა წაკითხვას, როცა გთხოვენ ხოლმე ხან მსახიობებს, ხან პოეტებს, როცა თხოვენ ხოლმე და არ შემიძლია მაგ დროს ვიკეტები, ხო იცი რომ მე უბრალოდ გაცემაში ხშირად ყოფილვარ სტუმრად პირდაპირ ეთერში და ვიცი რომ ლექსებს უკა ამასიათ გია გაჩეჩილაძესთან ვიყავი უცნობთან და ვიცი რომ ლექსებსო კარგად კითხულობო და გეხვეწები რამეო წაიკითხე და ისე გადავუტანე მე ყურადღება ისე ჩავამთავრე ეთერი რომ არ წავიკითხე იმიტომ რაღაცა სხვა თემებზე იყო საუბარი და ძალიან ინტიმურია ჩემთვის და რაღაცა ვერ ხოლმე რა ასე მარტივი არ არის ეს მაგრამ ნახე პროფესიული ის მაქვს მე ასე თქვა ციკები და აქედან გამომდინარე ყველგან ვერ გკითხულობ მაგრამ შენ ხარ პოეტური ადამიანი გული უნდა გეთანხმებოდეს რასაც ამბობ შენ სიტყვას უნდა ეთანხმებოდეს ის განწყობა გნებავს ლოცვის დროს, გნებავს სიმღერის დროს, გნებავს ლექსის კითხვის დროს და თუ არ და სხვა შემთხვევაში ფლიდი იქნები რა კაცი. მე ლექსი რა გითხრა, უბრალოდ დღეს დილით მე მიყვარს, როდესაც გიორგობას მე ურეკავ, ჩემს ძმებს, მეგობრებს, ნაცნობებს და მე ვულოცავ და გიორგობას რო გიორგი გილოცავს, ეს მე ვფიქრობ გაცილებით უფრო გაცილებით უფრო რაღაცნაირად გასახარია, ვიდრე გიორგი რო ხარ და როიცი რომ უნდა დაგირეკონ რო რადგან გიორგი ხარ. ჩვენ გიორგებს, გიორგობას და მადლობა უნდა მინდა მსურს ვუთხრა ყველა გიორგის, ვინც დღეს მსახურებაში არ, ვინც დღეს არ დაცხრა როგორც შენი თქვი ძმაო, შენი არ იყოს არ სხედან ასე და დადიან და ღვაწლში არიან რა. უფალმა იცოდეს რომ ეს გაღებული გულწრფელი ღვაწლი დაუბრუნდებათ არა ერთ ქსის მას და მათ რამდენ კილოც სადაქსა მათ ხო და დღეს ასეთი პატარა ჩანახატი თქვი გიორგობა მიბულოცოთ სხვა სახელებს მათ ვინც ქრისტეს თავის ღმერთად ასახელებს ხედავ იბანს პილატესებრ მას ახელებს მაგრამ ჯერა მომავალი გვასახელებს და არ აღრევს მტერმოყვასის გვარსახელებს გიორგობა მიბულოცოთ სხვა სახელებს. აუ რა მაგარია. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. ეხლა უცბად იქ შოთა რუსთაველს ხო აქვს ეს რითმა ბოლოში ერთნაირი გალაქტიონსაც აქვს და ბევრ პოეტს აქვს და არ არის მარტივი. რაც ეხლა შენ დაწერე და ეს დილდილით უბრალოდ მუზა მოფრინდა რომ ბულოცავდი. აუცილებელი გიორგი ხوار უნდა იყოს. და ზუსტად ვიცოდი კი არა და ისინი დღეს ფიქრობდი რა არც მithქვა შენთვის ტელეფონში, მაგრამ ფიქრობდი რომ რაღაც ლექსი ექნება ამას გიორგობაზე, ბატონ გიორგის და არ არსებობს მეთქი, აი თავისით მოხდება ეს ყველაფერი. მადლობა ჩემო. ძალიან დიდი მადლობა. დღეს შორს ვიყავი ყოველგვარი რაღაცა დაძაბულობისგან, ისეთი შეკითხების დასმისგან, სადაც რაღაცა ინტრიგა, რაღაც ნუ უნდა ვილაპარაკოთ პრობლემაზე, იმისთვის არის მედია, სწორედ ამისთვის არსებობს, მაგრამ მედიის ერთ-ერთი ფუნქცია გასართობის და ასე ვთქვათ რაღაცა სიმძაფრის გარდა რომ მან ადამიანებს მიანიჭოს რაღაცა შვება, რაღაცა სასიამოვნო იყოს მოსმენა ადამიანების, ვისაც ჩართავ მithumetes თუკი ნიჭიერ ადამიანებს შეკრებ და მე მიხარია რომ დღეს ყველა უნიჭიერესი და საყვარელი გიორგი იყავით ჩემს გადაცემაში სტუმრად.